თიმუძახს ძალიან უჭირს. არანაირი საშუალება არ მაქვს, პურის ფულიც არ მაქვს. ბევრჯერ ყოფილა ისე, რომ შიერი დაგვიძინია, პურის ფული და ჩაიც არ მქონია. ეს არის ჩემი გოგო, მაკა, რომელიც 7 წლის წინ მოხდა ავარიაში. რომელსაც აქვს მეორე ჯგუფი და უჭირს გადაადგილება, ფეხების პრობლემა აქვს, თავზე ძვლები არ აქვს. აი, ორივე თვალზე აქვს პრობლემები და არ შეუძლია არც მუშაობა და არც არაფერი. ეს კი არის ჩემი ძმისშვილი ნათია, რომელიც დაბადებიდან არის ცერებრალური დამბლით და ცხოვრობს ჩემთან. მე თვითონ ავადმყოფი ქალი ვარ, მაქვს ჩიყვი, მაწუხებს კუჭი, არ მაქვს საშუალება რომ ოპერაცია გავიკეთო და ესე ჩემი ცხოვრება გაჭირვებით მიდის. ჩვენ არაფერი არ გაგვაჩნია ქვეყანას, ყველაფერი დამტროულია. ოცნება რომ ერთი პატრა მაგიდეს კამები მაინც კრაუტები საწოლები ჩვენ არ აგვაქვს და მაცივარი და არც არის ხის მაშინა და არც არანაირად არაფერი არ აგვაქვს. გული მწდება იმაზე რომ ესე ცუდად ვცხოვრობ. ჩვენი შემოსავალი არის სოციალური დახმარება, რომელსაც ვიღებ 150 ლარს და არ ყოფნის ჭამაშიც, გოგოების პენსიაც ის ჭამაში და ჭამაში არ ყოფნის. ურთულესად მიჭირს და თუ ასე გაგრძელდა ალბათ დავიხოცებით.